საპროკურორო საბჭომ გენერალური პროკურორობის კანდიდატებთან გასაუბრება დაასრულა და გუშინ ფარული კენჩის ხრით შერჩეულის სამი კანდიდატთან ერთი გიორგი გაბედაშვილი შეარჩია. მან საბჭოს 11 წევრის ხმა მიიღო. ახლა კანდიდატი უკვე პარლამენტს წარედგინება, გენერალურ პროკურორს სწორედ საკანონმდებლო ორგანო დაამტკიცებს. მანანა დევაძე განაცხობს თემას ახლა ღია თერში, მანანა კისპენტი. Generaluri prokuroris postze saprokuroro sabcho parlaments dasamtkitseblat Georgi Gabitashvilis kandidaturas tsarudges Gushin Faruli Kenchisqit Chercheuli sami kandidatidan soret generaluri prokuroris mokmedma moadgilem Georgi Gabitashvilma miigo saprokuroro sabchos tsevrta qvelaze meti 11 khma da dgeidan protsesebi ukve parlamentshe inatsvets danarchenma kandidatebma Darijan Butskhrikidzem da Viktor Akhalbedashvilma vertserti khma ver miigo საპროკურორო საბჭოში მეორე ეტაპის ფარული კენჭისმა სულ ცოტა ხნის წინ დასრულდა. საპროკურორო საბჭოს წევრებმა სამივე კანდიდატს კენჭი ცალ-ცალკე უყარეს. 12 წევრიან საპროკურორო საბჭოს დღევანდელ სხდომას ოპოზიციონერი დეპუტატი იაგო ხვიჩი არესწრებოდა. შესაბამისად გირჩის წარმომადგენელს ფარულ კენჭისყრაში მონაწილეობა არ მიუღია. პროცესის გამჭვირვალობის უზრუნველყოფისთვის კენჭისყრა საპროკურორო საბჭოს ფეისბუქ გვერდზე ლაივ სტრიმით გადაიცემოდა. შეგახსენებთ, რომ გენერალური პროკურორის კანდიდატურის შესარჩევად აპლიკანტებთან გასაუბრება საპროკურორო საბჭომ ერთი კვირის წინ დაიწყო და ჯამში 11 აპლიკანტიდან მხოლოდ 7 კანდიდატს მოუსმინა, რადგან კანდიდატების ნაწილმა აპლიკანტებმა თავად მოხსნეს კანდიდატურები. ერთ კვირიანი შერჩევის პროცესი დასრულებულია და საპროკურორო საბჭომ უკვე შეარჩია გენერალური პროკურორობის ერთი კანდიდატი და ეს ერთი კანდიდატი გიორგი გაბიტაშვილია. კანდიდატმა ბატონმა გიორგი გაბიტაშვილმა მიიღო ყველაზე მეტი ხმა, კერძოდ 11 ხმა, რაც საპროკურორო საბჭოს სრული შემადგენლობის 2/3-ზე მეტია. შესაბამისად, დღევანდელი კენჭისყრის შედეგად გამარჯვებულ კანდიდატად ცხადდება ბატონი გიორგი გაბიტაშვილი. და ამ აღნიშნულ კანდიდატ საპროკურორო საბჭო შესაბამისი დასაბუთებით წარუდგენს საქართველოს პარლამენტს. გიორგი გაბიტაშვილის კანდიდატურა საკომიტეტო ფორმატში დეპუტატები უახლოეს მომავალში განიხილავენ. მომავალ კვირას დაგეგმილი გარეშე სესიაზე კი საკითხზე მსჯელობა გაგრძელდება და ახალი გენერალური პროკურორი საქართველოს სავარაუდოდ მომავალ კვირას ეყოლება. მადლობთ, მანანა დევაძე, საუბრობდა ღია ეთერში.